მოგესალმებით საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხზე თქვენ თავისუფალ ტრიბუნას უყურებთ სტუდიაში თამარ ფიროსმანიშვილი მუშაობს. რაც შეეხება ჩვენ სტუმრებს, დღეს მასპინძლობთ რესპუბლიკურ პარტიას ქალბატონი ხათუნა სამნიძეა ჩვენთან სტუდიაში რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე და მასთან ერთად მასპინძლობთ ბატონ მიხეილ ჩემეს, რომელიც ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენელი და ეროვნული კომიტეტის წევრი გახლავთ. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მომბრძანებისთვის. მადლობთ თქვენ. მოდით სანამ საქართველოს არჩევნებზე და მის შედეგებზე დავიწყებთ საუბარს, ამერიკის არჩევნებზე მოვისმინოთ თქვენი კომენტარი და პოზიცია. დღეს ამერიკა ერჩევს პრეზიდენტს ჰილარი კლინტონი თუ დონალდ ტრამპი. როგორ შეიცვლება საქართველოსთვის ვითარება ერთის ან მეორის არჩევის შემთხვევაში? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. დღეს ბუნებრივია ეს ერთ-ერთი მთავარი საკითხია, რა შედეგებს მივიღებთ არჩევნების შემდეგ ამერიკაში. ამერიკის დემოკრატიული პარტია არის ჩვენი პარტნიორი და იმ ოჯახის წევრი, რომელსაც ჩვენ მივეკუთვნებით, ესაც ინტერნეშნალ ლიბერალს თუ ლიბერალ ინტერნეშნალ, საერთაშორისო ლიბერალების ოჯახი, სადაც აი დღეს მიმემგზავრები თამარ ხიდაშელთან ერთად, სადაც იმართება კომიტეტი, აღმასრულებელი კომიტეტის ნომა, რომელიც შარშან თბილისში გამართა და ძალიან კარგად ჩავატარეთ. ბუნებრივია ჩვენ გულშემატკივრობთ საგარეო პოლიტიკის ხედვიდან გამომდინარე ქალბატონ ჰილარი კლინტონს და მოლოდინი მაქვს და გამოკითხვებით ამას აჩვენებს, რომ ის გაიმარჯვებს და ბუნებრივია გულშემატკივრობებით მისი ვართ. ის კარგად იცნობს საქართველოს, ის არის მისი საგარეო ხედვა თანხვედრაში საქართველოს საგარეო ხედვასთან და ამერიკა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია და ბუნებრივია გაცილებით უკეთესი იქნება თუ ჰილარი კლინტონი გახდება პრეზიდენტი, მაგრამ ბუნებრივია ეს არჩევანი ამერიკის ხალხმა უნდა გააკეთოს, ჩვენ ამაზე გავლენა არ გვაქვს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენი პარტნიორობა, გრძელვადიანი სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან არ ვფიქრობ, რომ რაიმე ტიპის ცვლილებებს განიცდის რომელიმეს არჩევის შემთხვევაში. კი ბატონო, რა შეიძლება მოხდეს თუ არ იქნება ეს არჩევნები ისტორიული იმ კუთხით, რომ ქალი გახდება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპის არჩევის შემთხვევაში? რა შეიძლება შეიცვალოს? გასაგებია ურთიერთობების გაგრძელება ერთი საკითხია, თუმცა რა მიმართულებით მოგვიწევს ამ ურთიერთობების გაგრძელება? მიუხედავად იმისა, რომ რიტორიკა არ არის თანხვედრაში საგარეო ხედვებთან საქართველოსი და დონალდ ტრამპის, მისი პიეტეტები პუტინთან, კი ბატონო, მისი სიმპათიები გაცხადებული, კი, მაგრამ თუ ესე მოხდა და მისი არჩევა მოხდა ამერიკაში, მე არ ვფიქრობ, რომ ამერიკის კურსი იმდენად შეიცვლება და ეხლა ძალიანაც რუსეთისკენ მიემართება, რომ ამან გავლენა იქონის მა არჩევა, მასეთი ტიპის გავლენა იქონიოს ამერიკის არჩევანზე. მე არ მაქვს ასეთი მოლოდინი და თან ამას ემატება ისიც, რომ მოლოდინი და იმედი მაქვს იმის, რომ სწორედ პირველი პრეზიდენტი, პირველი ქალი პრეზიდენტი ეყოლება ამერიკის შეერთებულ შტატებს და ჩვენი თანამშრომლობა კიდევ უფრო გამრხმავდება ამერიკის შეერთებულ შტატებთან. კი ბატონო, იმ შემთხვევაში თუ თქვენი ვარაუდი გამართლდება და სწორედ ჰილარი კლინტონი იქნება შეერთებული შტატების პრეზიდენტი, ფიქრობთ თუ არა, რომ შესაძლებელია უფრო გაღრმავდეს საქართველო-ამერიკის ურთიერთობები? თუ გადავხედავთ ბოლო რამდენიმე წლის ურთიერთობებს, როდესაც ქართული ოცნება იყო ხელისუფლებაში, ვერ გავიხსენებთ ალბათ ძალიან ბევრ მაღალი დონის შეხვედრას შეერთებულ შტატებში. მაგალითისთვის, თქვა, არ ყოფილა შეხვედრა ოვალურ კაბინეტში, ხომ ესეა? თუმცა პრეზიდენტთან შეხვედრა ჰქონდა ყოფილ პრემიერ-მინისტრს. მაგრამ იმას სხვა ფასი აქვს, ასე ვთქვათ. ფიქრობთ არა, რომ შესაძლებელია უფრო გაღრმავდეს, უფრო ინტენსიური გახდეს მათთვის, უფრო მკაფიო იყოს საქართველოს ხელისუფლების მესიჯები ჩვენ საგარეო კურსთან დაკავშირებით? რესპუბლიკური დაუცილებელია თუ არა, რაც მთავარია? ფიქრობთ თუ არა, რომ უცილებელია ჩვენ არაერთხელ აგვინიშნავს წინა საარჩევნო კამპანიის დროს და ეს არ უკავშირდება მხოლოდ კამპანიას, რესპუბლიკური პარტიას განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მიაჩნია შეერთებულ შტატებთან ჩვენი სტრატეგიული თანამშრომლობა უსაფრთხოების თვალსაზრისით პირველ რიგში და არაერთხელ გაგვისვავს ხაზი, რომ უსაფრთხოება არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ყოველთვის დღის წესრიგის პრიორიტეტებში უნდა იყოს საქართველოსთვის და ჩვენ ვიყავით რესპუბლიკური პარტიის იდეა იყო და წინადადება, რომ ამ გზაზე, ნატოსკენ მიმავალ გზაზე ჩვენთვის კარგი იქნება ამ უსაფრთხოების თვალსაზრისით თანამშრომლობის გაღმავება და ამერიკული ბაზა საქართველოში. ეს იყო ჩვენი ერთ-ერთი წინასაარჩევნო გზავნილი და მე იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი თანამშრომლობა გაღრმავდება ამერიკის შეერთებულ შტატებთან, იმიტომ რომ მე მახსოვს ელჩის რეაქცია და ელჩის პასუხი ჩვენ სამ წინადადებაზე. ამის შემდეგ უნებრივი ნაბიჯები არ გადადგმულა, ეს იდეის დონეზეა ჯერ კიდევ. ჩვენი შედეგები საარჩევნოდ იცით, მძიმე შედეგები მივიღეთ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველო ამ კურსს გააგრძელებს და ჩვენი თანამშრომლობა გაღრმავდება, როგორც ვიზიტების თვალსაზრისით, ასევე ნატოსთან მიმავალ გზაზე ამერიკის როლს. გასაგებია. კი ბატონო, მძიმე შედეგები ახსენეთ და მოდით გადავიდეთ სწორედ ჩვენი საპარლამენტო არჩევნების მიმდინარეობაზე და მის შედეგებზე უკვე. ჩვენს სტუდიაში არ ყოფილა
თქვენ პირველად ხართ ან რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე? ახალ სტუდიაში თორე ისე ყოფთ. ხო, ამას გულში და არჩევნების შემდეგ. კი. ამიტომაც მინდა კითხოთ სწორედ თქვენ, როგორია თქვენი პოზიცია და ბატონ მიხელის ალბათ ჩაერთობა, როგორც ახალგაზრდული ფრთის ყოფილი თავმჯდომარე და ახლა უკვე წარმომადგენელი, თუმცა ის უკვე ეროვნული კომიტეტის წევრია, როგორც თავად წარადგინეთ და გვითხარით, როგორ ფიქრობთ, რა იყო ის მთავარი შეცდომა, რასაც სწორედ რამაც სწორედ ასეთ შედეგებამდე მიგიყვანათ? რა ვერ უთხარით ამ მრჩეველს? რა თქმა უნდა, შედეგების მიზეზი მრავალკომპონენტიანია და შეუძლებელია ერთ მიმართულებით ვისაუბროთ და სხვა პრობლემები გამოვტოვოთ, მაგრამ ყველაფერზე ალბათ აქ ვერ ვისაუბრებთ. მიხაც დამეხმარება და თავის ხედვას კვეთყვის და უფრო ახალგაზრდების ხედვას, რა შეცდომები დაუშვა პარტიამ. რა შეეხება ჩემს აზრს, ჩვენ ახლა ვართ სწორედ ამ პროცესში, როცა დავიწყეთ საუბარი გაანალიზების პროცესში და ხას უსვამთ იმას, რომ წარსული უნდა გავაანალიზოთ იმისთვის, რომ სამომავლო ხედვები სწორად დავინახოთ სამომავლო ნაბიჯები პარტიის. ერთ-ერთი კომპონენტი მნიშვნელოვანია, გარე ფაქტორები, ეს არის თვითონ საარჩევნო კამპანია, რამდენად შავთეთრი იყო და რამდენად ტრის ხატზე აგებული, მტრული, როცა გვეშმოდა საშინელი რიტორიკა ორი პარტიის, ქართული ოცნების ნაციონალური მოძრაობის და მათი მხრიდან, ზექა მიხელ სააკაშვილის საფრთხოველად წარმოჩენა, ისე რომ თუ ხმას არ მოგცემთ ჩვენ ეს მოხდება, თუ ხმას მიცემთ იმათ ეს მოხდება და ყველანაირი მცდელობა იმის, რომ შავთეთრ ფერებში დაესახა მთელი კამპანია და ბევრმა ჩვენმა მხარდამჭერმა ბოლო მომენტში, როგორც ჩანს, მიიღო გადაწყვეტილება, მაინც ხმა მიეცა ისეთი პარტიისთვის, ანუ ქართული ოცნებისთვის ალბათ, რომელიც შეაჩერებდა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, აი მიხელ სააკაშვილის ჩამოსვლაზე იყო ლაპარაკი და ამ ტიპის საფრთხეების გაჩენაზე და გარდა ამისა, ბუნებრივია, ჩვენ ბევრი ერთგული მხარდაჭერი დავკარგეთ ასევე 4 წლიანი ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში. ჩვენ ხმა მოგცა 27000-მა მომრჩეველმა, მე ყოველთვის ხას უსვამთ ჩვენ რჩებით და დავრჩებით ამ ადამიანების ერთგული, იმიტომ მე ვიცი, რომ ამ რთულ პერიოდში რამდენად რთული იქნებოდა მათი მხრიდან ამ არჩევანის გაკეთება, ამიტომ გვინდა, რომ ყველა მათგანს შევხვდეთ, ამასთვის მუშაობთ, ვფიქრობთ, როგორ გავაკეთოთ და მოვისმინოთ მათი აზრი და იმ ადამიანების აზრის მხარდაჭერებს, რომელსაც გადაიფიქრეს, მაგრამ რესპუბლიკურ პარტიაში ხედავენ ძალას, რომელსაც სჭირდება უფრო მეტი გაძლიერება, უფრო მეტი პრინციპულობა და რაშიც მათ ჰქონდათ პრეტენზიები და მე მესმოდა ეს პრეტენზიები ბევრი ჩვენი ამ მომრჩევლისგან 4 წლის მანძილზე, ეს იყო კომპრომისები, რომლებიც ხშირად ცდებოდა ჩვენი პრინციპულობის ზღვარს. შეგიძლიათ უფრო კონკრეტულად გითხრათ, სად მოგიწიათ კომპრომისზე წასვლა ალბათ ქართულ ოცნებასთან? გულისხმობ პარტნიორებთან, ბუნებრივია. პირველი, რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ არ ვიყავით მკაფიო ჩვენს გზავნილებში და ხშირ შემთხვევაში პრობლემები, რომელიც ქვეყანაში იყო, არ იყო ჩვენს მხრიდან დაფიქსირებული ისე, როგორც ამას მიჩვეულია ჩვენი ამომრჩეველი. ჩვენ ვართ ძალიან პრინციპულები და ამას ეს ტრადიციულად ძალიან მკაფიო ჩვენ მესეჯებში, თავისუფლება არის ჩვენი ნომერ პირველი პრიორიტეტი, ადამიანი, პატრიოტული სულისკვეთება, ჩვენ 78 წელს შეიქმნა ეს პარტია, ანტისაბჭოთა რიტორიკა იყო, ანტისაბჭოთა პრიორიტეტი იყო საქართველოს დამოუკიდებლობა და ბუნებრივი ამ თელს გზაზე ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ წარსულის მქონე მომავლის პარტია. ამ გზაზე ძალიან პრინციპულები ვიყავით ყოველთვის და 4 წლის მანძილზე ამ კომპრომისებმა ბევრი კაფეობა დააკარგინა ჩვენ მესეჯებს. ჩვენ არ ვიყავით ყოველთვის ღია. ჩვენ დამოკიდებულებაში რასაკითხებს მაგალითად კოალიციაში მიმდინარე შეთანხმებების ფორმები, მაგალითად არ იყო ეს კოალიციური მთავრობა და კოალიციური მუშაობა, ძალიან ხშირად ერთი დიდი პარტია იღებდა გადაწყვეტილებას და ჩვენ ვიწოდა ამ გადაწყვეტილების გამართლება. მაგალითად საარჩევნო კოდექსი იყო ჩვენთვის ძალიან პრინციპული საკითხი, რომელსაც ვერ მივაღწიეთ შეთანხმებას და დავთმეთ იმისთვის, რომ აი ჯერ იყოს გათანაბრება ოლქების და მერე გადავიდეთ უკვე პროპორციულ სისტემაზე, თუმცა აი ნახოთ რა სისტემას ქართული ოცნება, მიუხედავთ იმ შეთანხმებისა ორეტაპიანი რეფორმისას შეძლებენ ისინი თუ არა ვარ თქვენ მაჟორიტარულ სისტემაზე, აი ახლა უკვე საკონსტიტუციო უმრავლესობაც აქვთ, კონსტიტუციას შეიძლება ეს შეიძლება შევიდნენ და ნახოთ, მე არ მაქვს. ეხლა უკვე თითქოს უკან დახევას გავდა მათი განცხადებები ბოლო დროინდელი, რომ არც 2020 წლის თვის არ მოხდება. კიდევ მე მოსმენია მათი დამოკიდებულება საარჩევნო სისტემაზე და არ მაქვს მოლოდინი, რომ ეხლა უკვე საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების შემდეგ ისინი მართლა გადადგამენ ნაბიჯი მისგან, რომ კონსენსუს მიაღწიონ ყველა პარტიასთან, საზოგადოებასთან, სამართლიანი სისტემა მივიღოთ. დღეს მათ აქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა და ვიცით რა მხარდაჭერა ქონდათ სინამდვილეში არჩევნებში, ხო ეს სისტემა. როგორ ფიქრობთ, რომ ყოფილიყო რესპუბლიკური პარტია პრინციპული, თუნდაც ამ საკითხთან დაკავშირებით, მაჟორიტარულ სისტემას გულისხმობ?
იქნებოდა თუ არა შესაძლებელი რომ 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნები ჩატარებულიყო ახალი სისტემით? თუ არ იქნებოდა ალბათ შესაძლებელი, ჩვენი პრინციპულობა და ჩვენი პოზიცია, ჩვენ გავაცხადეთ რომ რა იყო ჩვენი პოზიცია, თუმცა კომპრომისზე წავედით და ორეტაპიანად ვაქციეთ რეფორმა. ეხა რთულია ლაპარაკი ასე როგორ გვექნა ისე რა მოხდებოდა, მაგრამ ერთი რამ ცხადია, რომ ჩვენი პრინციპულობით ჩვენ შევძლებდით, რომ უფრო მეტი ადამიანის მხარდაჭერა მოგვეპოვებინა და გვეჩვენებინა, რომ ჩვენთვის კოალიციაში ჩვენ ვეღარ ვეუბნებოდით ამორჩეველს, ეს ჩემი აზრია, რატომ ვიყავით კოალიციის წევრები. ანუ რა იყო ჩვენთვის მთავარი კოალიციაში ყოფნის დროს. თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ გამოიკვეთა ეს. იყო ასოცირების ხელშეკრულება, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი წვლილი შევიტანენ ანტიდისკრიმინაციული კანონსაც, უდიდესი წვლილი აქვს რესპუბლიკურ პარტიას, ასეთი ტიპის ძალიან ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში, ნატოსთან მიმავალ გზაზე. ამ საკითხებში იმდენ დიდი წვლილი შეიტანა რესპუბლიკურმა პარტიამ, რომ ბუნებრივია ეს იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი საკითხები და ვიცოდით, რომ ამის გასაკეთებლად საჭირო იყო ამ კოალიციურ მთავრობაში ყოფნა. თუმცა რაღაც პერიოდის შემდეგ აღარ იკვეთებოდა, რომ ჩვენ ან გავლენა გვქონდა ცუდ გადაწყვეტილებებზე, იმიტომ რომ ესეთი გავლენაც გქონდა ჩვენ კოალიციაში, როდესაც გადაწყვეტილებების შეცვლა შეგვეძლო და ძალიან მალე აღარ ჩანდა, რომ ჩვენი იდეები და ინიციატივები შესაძლებელი იყო, რომ ჩვენი ხედვა ყოფილიყო პრიორიტეტული კოალიციური მთავრობისთვის. როდის გახდა ეს ხატი ქალბატონო ხატუნა, იმიტომ რომ ბოლო წუთამდე ჩვენ გვახსოვს, რომ ყოველ შემთხვევაში ასეთი იყო ბატონი დავით უსუფაშვილის განცხადებები, რომ რესპუბლიკური პარტია თავს იკავებდა, მას არ ჰქონდა დიდი სურვილი დაეტოვებინა კოალიცია. დღევანდელი მიმდინარე პროცესი, ანუ ჩვენი ლიდერების დატოვება პარტიის, ეს ყველაფერი ხომ არ არის დაკავშირებული მხოლოდ საარჩევნო რეზულტატებთან. ეს პროცესი იყო პარტიაში და ლიდერების მხრიდან პარტიის დატოვების შესახებ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრეთ, თუმცა აი იქ კავშირშია და არ მინდა რომ დიდხანს წარსულზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ მინდა რომ უფრო სამომავლო ხედვებზე გაგიზიაროთ ჩვენი პოზიციები და მინდა მიხამაც ისაუბროს ამ პრობლემებზე. როცა გარე ფაქტორებზე ვისაუბრებ და კოალიციურ თანამშრომლობაში არსებულ პრობლემებზე, ბუნებრივია პარტიის შიგნითაც შეიქმნა პრობლემები ამ ფონზე, რაც დაკავშირებულია ასევე შედეგებთან, ჩვენი ახლა უკვე ჩვენი ლიდერების პარტიიდან წასვლასთან. ეს იყო პროცესი, რომელიც დაიწყო და ახლობით თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ 2014 წელს, როდესაც კარგად გამოიკვეთა ტენდენცია თუ რა უნდოდა ქართულ ოცნებას და საიტკენ მიდიოდა. საკონსტიტუციო უმრავლესობას ისინი მიესალმებიან და ვერნაი პრობლემას ამაში ვერ ხედავენ. მაშინაც ჩანდა, რომ მათთვის ეს ძალაუფლება, აბსოლუტური ძალაუფლება იყო მნიშვნელოვანი, ამიტომაც არ შეცვალა საარჩევნო კოდექსი და მაშინ დავიწყეთ ჩვენ მსჯელობა პარტიის შიგნით, რამდენად იყო ჩვენი როლი მნიშვნელოვანი კოალიციაში ყოფნის და ხომ არ ჯობდა, რომ ჩვენ გადავსულიყავით ოპოზიციაში და იქით გვეაქტიურა იყო ფილოსოფია. ეს 2014-ში დაიწყო, რა თქმა უნდა, პერიოდები იყო, როდესაც ეს დისკუსია იხსნებოდა პარტიაში და ჩვენ მუდმივად ასე სხვადასხვა ქონდა, ეს ჩვეულებრივი დემოკრატიული პროცესია პარტიაში და დღესაც ასეა. და ამ პერიოდში გაიყო აზრები ლიდერების. ჩვენ ახლა გავიყავით, ასე ვთქვათ, პარტია ორ თანაზომად ნაწილად, ლიდერების ნაწილი წავიდა, ლიდერების ნაწილი დავრჩით. და ბუნებრივია ეს პროცესი არ გადაწყვეტილა ახლა არჩევნების შემდეგ და ამ პროცესს მთელი ხნის მანძილზე და პარტიაში გამოიწვია ამ ტიპის კრიზისი, რომ ჩვენ ვერ შევთანხმდით ფუნდამენტურ საკითხებზე. ანუ ეს იყო ის ტაქტიკა და ხედვები, რაც ახსენა ბატონმა დავითმა, როდესაც გადაწყვეტილების შესახებ გააკეთა ოფიციალური განცხადება. ხედვებზე ახსენა ზოგადად, მაგრამ ჩვენ არ მოგვეცა საშუალება არჩევნების შემდეგ უფრო ღრმად გვესაუბრა ამაზე, ამიტომ მე ვერ ვილაპარაკებ დეტალებზე, რა შეხედულებები ჰქონდა დავითს, როცა ის მან გადაწყვეტა პარტიის დატოვა, მაგრამ ეხლა მთავარია ფიქრობ მომავლის ხედვა. ჩვენ ვიცით რა შეცდომები დაუშვით, ბუნებრივი ახლა ყველაფერზე ვერ ვილაპარაკებ. ეს იყო გარე ფაქტორები, ეს იყო პარტიის შიგნით ფაქტორები და ეხლა უკვე ვფიქრობთ სამომავლო ხედვებისთვის როგორ გავითვალისწინოთ მთელი რიგი ეს ფაქტორები. ბატონო, აუცილებლად მოგცემთ იმის შესაძლებლობას, რომ მომავალზე ისაუბროთ, თუმცა თქვენ თავად ახსენეთ, რომ ეს არის წარსულის მქონე მომავლის პარტია, ამიტომ ალბათ წარსულზე საუბარიც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ამოცხადებისთვის. ყველა კითხვაზე ჰქონდეს მას პასუხი, თუნდაც იმაზე, რატომ დატოვეს ხომ ლიდერებმა პარტია დავით უსუფაშვილის გადაწყვეტილება, იმის მიუხედავად, რომ თქვენ ამბობთ, რომ 2014 წლიდან უკვე დაიწყო ამ საკითხზე საუბარი, გასულიყო თუ არა კოალიციიდან. ხო, თუმცა მე მინისტრები მივავლინეთ და ეს პერიოდიც იყო პარტიაში, როდესაც გაძლიერებაზე დაიწყეთ ფიქრი, ჩვენ ერთმანეთს გამდით ნაბიჯებს და თან ხდებოდით, ეს იყო მუდმივი პროცესი პარტიაში და მე იმიტომ ვარ ამ პარტიის წევრი, რომ ეს არის შესაძლებელი ამ პარტიაში, ასე სხვადასხვაობას მივყავართ საერთო კონსენსუსურ გადაწყვეტილებამდე და ასეც მოხდა. 2015-ში ჩვენი პოზიცია იყო ამ დისკუსიებით, რომ გაგვეძლიერებინა ჩვენი ძალები უკვე აღმასრულებელ ხელისუფლებაში და მივალინეთ ორი ლიდერი, დაემატა ჩვენს არსებულ მინისტრს უკვე ორი მინისტრი აღმასრულებელ ხელისუფლებაში. თუმცა ამანაც გამოიწვია მთელი რიგი
პრობლემები შემდეგ კოალიციის შიგნით გვახსოვს ალბათ თავდასხმები თინათინაშელზე, გვახსოვს ჩვენი პოზიციები პრემიერ-მინისტრთან და გვახსოვს ასევე წინასაარჩევნოდ არამკაფიო გზავნილები ასევე ამომრჩეველთან, რატომ რჩებოდით ჩვენ ბოლომდე აღმასრულებელ ხელისუფლებაში და რატომ დაიწყეთ ესე გვიან საარჩევნო კამპანია. ჩვენთვის არ იყო საკმარისი დრო, ორი თვე, ძალიან გვიან დაიწყეთ კამპანია და ბოლომდე რჩებოდით აღმასრულებელ ხელისუფლებაში. ვერ დავენახეთ ამომრჩეველს როგორც ოპოზიციური პარტია და მისთვის გაუგებარი გახდა როგორ დავენახეთ ცალკე აღებული ოპოზიციური პარტია, როდესაც აღმასრულებელ ხელისუფლებაში ბოლომდე ვიყავით და ასეთი მთელი ამ 4 წელს მანძილზე მქონდა საერთო პოლიტიკა, კოალიციური პოლიტიკა. ჩვენ ნაკლებად ვერ თქვენმა მინისტრებმა ვერ მოახერხეს როგორც ცალკეული პერსონები წარმდგარიყვნენ ამომრჩევლის წინაშე, როგორც ძლიერი პოლიტიკოსები და შესაბამისი შედეგები. ასე ვერ ვთქვა, ძალიან სერიოზული კამპანია ჰქონდა თინახიდაშელს თავის ოლქში. მაგრამ ეს არ გახდა საკმარისი, ანუ ყველა მაჟორიტარი იყო, მეც ბათუმში ვიყავდი კენჭს, ყველა ვიყავით ძალიან მაქსიმალურად დავიხარჯეთ ამ არჩევნებზე, მაგრამ კამპანიას დაჭერდა უფრო მეტი დრო ჭირდებოდა იმისთვის, რომ დავენახეთ ამორჩეულს როგორც ცალკე პარტია. 4 წელი, როდესაც მთლიანად ყველა მესიჯი, ყველა გზავნილი, ყველა პოზიცია დაკავშირებულია კოალიციურ ხედვასთან და ჩვენ ნაკლებად ველაპარაკებოდით ჩვენს ამორჩეულს, ჩვენს საკუთარ ამორჩეულს, ესეც იყო პრობლემა, ეს იყო ერთ-ერთი პრობლემა კოალიციაში ყოფნის დროს, როდესაც მათ ერთიანობა წარმოადგენდათ როგორც ერთიანი ორგანიზმი მთლიანად კოალიციის და მათ წარმოადგენელი იყო ცალკეული პარტიების ცალკე განვითარება, ასევე პარტიულად საუბარი, ხშირად ყოფილა ამაზე დისკუსია, რომ აკეთებთ ცალკე განცხადებებს, გადაწყვეტილებები და შეხედულები და ყოფილიყო კოალიციური. ეს არ არის მხოლოდ ჩვენი რეალობის პრობლემა, ზოგადად კოალიციური მთავრობა მით უმეტეს, როდესაც 5 პარტია იყო, ჯერ 6, მერე 5 დავრჩით, სხვადასხვა იდეოლოგიის პარტიები, ბუნებრივი იყო რომ ამ პრობლემის წინაშე დადგებოდნენ. კი ბატონო, ეს გასაგები როგორც წესი, როდესაც ერთი კონკრეტული მიზნის გარშემო ერთიანდება ხოლმე და იქნება კოალიცია და მაშინ კოალიციაში შემოვალი თითქმის ყველა სუბიექტი წარმომადგენელი საუბრობდა იმაზე, რომ ეს იყო გაერთიანება, თქვა სააკაშვილის წინააღმდეგ და ბუნებრივია რომ შემდეგ დაიშალა. აი ამან დაკარგა აზრი თვითმარტოების გარშემო შემდეგ. პარტია, რომელიც თავად თქვით 78 წლიდან ფუნქციონირებს, ხო, მრავალწლიანი გამოცდილება გაქვთ ურთიერთობის უკვე თქვენს ყოფილ წარმომადგენლებთან, რა მოხდა? თქვენთვისაც მოულოდნელი იყო იმის მიუხედავად რომ რაღაც გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა როგორც ჩანს 2014-დან გაჩნდა, მაინც მოულოდნელი იყო ბატონი დავითუსუფაშვილის განცხადება და შემდეგ უკვე მამას მოყვა. ზოგადად მოულოდნელია ჩვენთვის როგორც პარტიისთვის, იმიტომ რომ ბევრჯერ გამოგვივლია ესეთი პერიოდი, როცა დაუმარცხებულოთ, სერიოზული მარცხი გაგვიცდია და ისე ფეხზე დამდგაროთ, ვიცი გავძლიერებულად. ეს იყო მოულოდნელი იმ თვალსაზრისით, ჩვენ არ გვაქვს გამოცდილება დამარცხების შემდეგ ლიდერების წასვლის პარტიიდან. კი ბატონო, ამაზე საუბრობდა ბატონი დავით ბერძენიშვილი და მან ისაუბრა იმაზეც, რომ როდესაც თავისუფალ დემოკრატებში მიმდინარე პროცესებს ვაფასებდი და საუბრობდი მათ შესახებ, ვერ წარმომედგინა, რომ ზუსტად იგივე მოხდებოდა ძალიან მალე ჩემსავე პარტიაში და ეს ვერც დავით უსუფაშვილს წარმოედგინა. რას ნიშნავს ეს განცხადება, როგორ უნდა გავიგოთ, რატომ იყო ბატონი დავითის მეც არჩევნების ის განცხადება, რასაც რაც დავად დააკეთა? მეც სრულიად არ ვიცი, არაფერი აქ დაფარული არ არის იმ თვალსაზრისით, რომ მეც არჩევნების შემდეგ ძალიან ამაყად და ესე ომახიანად ლაპარაკობდი, რომ აი ეხლა ზუსტად იგივე განწყობაზე ვარ, მაგრამ ბუნებრივია დავითის და სხვების წასვლამ ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა პარტიას და არც მე არ წარმომედგინა, იმიტომ რომ ცოცხალ მომდა ჩვენ ახალი ერთუძიათმის გაერთიანებული ძალებით ისევ მივდივართ წინ და ვაძლიერებთ პარტიას და ერთგული ვართ ჩვენი ამორჩევლის, ვინც ამ რთულ პერიოდში ხმა მოგცა და გვინდა რომ მათთან ერთად გავზარდოთ ჩვენი მხარდამჭერების რიცხვი. მოულოდნელს როცა მომობთ არის ის, რომ ჩვენ მაგ დროს უკვე გახსნილი ჰქონდა დისკუსია პარტიის შიგნით, უფრო მცირე წრეში აღმასრულებელ სამდინოში, რომელიც არის ოპერატიული ორგანო, მომავალ ხედვებზე ანალიზზე და ამ პროცესში წერილობით გაგვაგებინა დათო უსუფაშვილმა რომ მისი გადაწყვეტილება, რომელიც არ იყო ესე დეტალებში ახსნილი და ალბათ თვითონ განმარტა მე რამდენიმე ეთერში და ისაუბრა ამაზე. ხო, თუმცა ძალიან ზოგადად. მოულოდნელიც, გაუგებარიც მისი ეს გადაწყვეტილება და ნუ მივიღეთ მისი გადაწყვეტილება, მე მას შევხვდი, ვესაუბრე და ეხლა უკვე გადავედით სამომავლო გეგმებზე და ფიქრებზე, იმიტომ ფიქრზე და გეგმებზე საკრებულოზე და აგლობრივ მუნიციპალიტეტებში შექმნილ ვითარებაზე არ დამთავრებულა ლიდერების წასვლით რესპუბლიკურ პარტიაში ცვლილებები რა ხდება რეგიონებში და თქვენ დღეს უკვე ეს პროცესი შეჩერდა როგორც ჩანს, იმიტომ რომ იყო განცხადებები თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში მუნიციპალიტეტებიდან. ჩვენ ყავდა არჩევნების თითქმის არჩევნების შემდეგ 165 წევრი საკრებულოებში მთელ საქართველოს
საქართველოში ფრაქციები, რესპუბლიკური ფრაქციები, 3-4 წევრი, თან სხვებთან ერთად გაერთიანებული ფრაქციები და ამ პერიოდში დაიწყო თანამდებობის პირების ხმა პარტიის დატოვება უარგუმენტოდ. არიან ადამიანები პარტიაში, ვინც გულწრფელად აცხადებს, რომ დავით უსუფაშვილის გასვლის შემდეგ ის ვერ ხედავს პარტიაში ყოფნის ოპნას და უნდა რომ მიიღოს ესეთი გადაწყვეტილება, არიან ესეთი ადამიანები, მაგრამ არიან ადამიანები, ვისაც არავითარი არგუმენტი არ აქვთ, ისინ ხასუსომერო არ მიდიან, იმიტომ რომ უსუფაშვილი წავიდა და ჩანს, რომ მათ უწევთ თანამდებობის შესანარჩუნებლად ამ ტიპის გადაწყვეტილების მიღება და ბუნებრივია გვაქვს ინფორმაციაც ასევე, რომ ესაუბრებიან ჩვენ წევრებს და ეუბნებიან, სხვადასხვა გამგეობა იქნება ეს თუ საკრებულოში თანამდებობის პირები, რომ პარტიულობა მათ ხელს შეუშლით, რომ სამომავლოდ გააგრძელონ მუშაობა და ბუნებრივია, ზოგი უძლებს ამ ზეწოლას, ზოგი ვერ უძლებს და თანამდებობის შენარჩუნების გამო იღებენ გადაწყვეტილებს, რომ დატოვონ პარტია. რადგან თვითმმართველობის არჩევნების დროს განსაკუთრებით უამრავი შემთხვევა იყო და მეც თვითმმართველობის გადაწყვეტილებებისას სუსის ჩარევის და ზოგჯერ ოცნების ცენტრალური ოფისიდან მითითებების ასეთი გადაწყვეტილებებისთვის ესაუბრებოდნენ ჩვენ წევრებს, ბუნებრივია ეხლაც მაქვს მე საფუძვლე ნეჭვი, რომ გრძელდება ამ ტიპის მუშაობა და ქართული ოცნების სურვილი, რომ აბსოლუტურ ძალაუფლება ქონდეს და ადგილებზეც არ ქონდეთ მათ პრობლემა, იმიტომ ვიციან, რომ ეხლა ჩვენ ადგილებზე განსაკუთრებული აქტივობით ვიქნებით გამორჩეული, იმიტომ რომ გვაქვს ამის კომპეტენცია პროფესიონალებს, ვინც მათ ძალიან კარგად იციან, ბუნებრივია მათი სურვილია, რომ შესუსტდეს პარტია ადგილებს. ანუ ამ ცდუნებასაც ვერ უძლებს, ესე ვთქვათ, ქართული ოცნება და უნდა რომ აბსოლუტურად ძალიან ბევრ შეცდომას დაუშვებს საკონსტიტუციო უმრავლესობის პირობებში, მე ამაში ვარ დარწმუნებული. თითქმის, იმიტომ რომ განცხადებები მომისმენია არჩევნების შემდეგ, მათ შორის ხოლმე დასახელებულია როგორც პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძესგან, რომელმაც თქვა, რომ ის ვერ ხედავს ვერანაირ პრობლემას საკონსტიტუციო უმრავლესობაში და ვერ ხედავს ვერანაირ პრობლემას, თუ პარტია არ შემოვა პარლამენტში, ისინ მარტო იქნებიან პარლამენტში. ამ ტიპის განცხადებები ბუნებრივია არ მაძლევს არანაირ საფუძველს. ვიფიქრო, რომ ისინი შეცდომას არ დაუშვებენ, ან კონსენსუსზე და დიალოგზე იქნებიან მიმართული. მითმეტეს, მესმის, რომ არაპირებენ დიალოგს საერთოდ იმ პარტიასთან, რომელიც მათ პარლამენტში ყავთ როგორც ოპოზიციული პარტია. და ესეთი მიდგომა, რომ თვითმმართველობებში ქონდეთ ესეთი უმრავლესობა და არ იყოს იქ განსხვავებული აზრი, რა თქმა უნდა, არ არის ჩემთვის მოულოდნელი, რომ ამის სურვილიც ქონდეთ. მე საკრებულოს წევრი ვარ და იგივე დამოკიდებულება თბილისის საკრებულოში. გასაგები, ქაბოტონ ხატუნა, უსაფრთხოების სამსახურს რა შეხება? თქვენ თქვით, რომ გაქვთ ეჭვი, ანუ ეს მხოლოდ ეჭვია თუ საფუძველი მაქვს, რომ კონდეს ეს ეჭვი? რამდენიმე წევრი ბუნებრივი ამბობს, რამდენიმე წევრი მეუბნება ამას, მათ არ შეუძლიათ ამას ღიად ლაპარაკი და ბუნებრივია მე ფაქტი ამის ვერ მექნება, იმიტომ რომ უსაფრთხოების სამსახური ესე არ მუშაობს, რომ რაიმე ტიპის დოკუმენტალური ფაქტი დატოვოს, რომ მე ეს გავაკეთე. მაგრამ მე მქონია თავად თვითმმართველობის დროს ფაქტები მე თავად, როდესაც ისინი ერეოდნენ სიების ფორმირების დროს და მაჟორიტარების კანდიდატების შერჩევის დროს და ეს მახინჯი პრაქტიკა სამწუხაროდ გრძელდება. უსაფრთხოების სამსახურის უფლებამოსილება არის სხვა, ის არ უნდა ერეოდეს ამ ტიპის საქმიანობაში, ის საჭიროა ქვეყნისთვის, ხშირად მისვენ კითხოს, რომ აი რატო ლაპარაკობს ამაზე. საჭიროა ის ქვეყნისთვის, ბუნებრივია, მაგრამ ამ საკითხებში ის ცდება საკუთარ უფლებამოსილებას და ეს მახინჯი პრაქტიკა, რომელსაც ჩვენ ამცი რაც კოალიციაში ვართ, სულ ამას უსვამთ ხოლმე ODR-ები, უსაფრთხოების სამსახურის ჩარევა. ეს ჩვენ ამის შეცვლა ჩვენ სამწუხაროდ ვერ შევძელით. კი ბატონო, ქაბატონო ხატუნა, სოციალურ რეკლამას უნდა დავუთმოთ ჩვენი ეთერი, თუმცა იქამდე ზვია დავალიანს მოусმინოთ არგუმენტების დრო ზუსტად 9 საათზე დაიწყება მეორე არხით ეთერში, ვინ იქნებიან მისის სტუმრები? თავისუფალი ტრიბუნა პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას, ხოს ეთერს უთმთ რესპუბლიკურ პარტიას, ქაბატონი ხატუნა სამნიძე, რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე და ასევე მასთან ერთად მასპინძლობთ მიხეილ ჩემეს, ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენელს და ეროვნული კომიტეტის წევრს. სწორედ ბატონ მიხელთან გადავიდეთ ალბათ ჯობს უკვე და ვისაუბროთ სამომავლო გეგმებზე, თვითმმართველობისთვის გეგმოს აქტიურად მომზადებას უკვე რესპუბლიკური პარტია. რამდენად არის ჩართული უკვე ახალგაზრდული ორგანიზაცია, რა გეგმები გაქვთ და როგორ აპირებთ, რომ ამჯერად მაინც სწორედ მიიტანოთ მესიჯები ამ მრჩევლამდე და უთხრათ ის სათქმელი, რაც გქონდათ თუნდაც 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნებისთვის. მადლობა მოწვევისთვის, მე სოლომონ მაყურებელს. ქაბატონო ხატუნა ამ უწრულოდ ისაუბრა იმ მიზეზებზე, გადაცემის პირველ ნაწილში ამას გარკვეულწილად განაპირობა რესპუბლიკური პარტიის ესოდენ დაბალი შედეგი 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე. ახალგაზრდულ ორგანიზაციას და ახალგაზრდებს ზოგადად რესპუბლიკურ პარტიაში ყოველთვის ჰქონდა ხისტი პოზიციები იმასთან დაკავშირებით და ყოველთვის თვლით, რომ რესპუბლიკურ პარტიას ყოველთვის უნდა ეწარმოებინა მეტად მკვეთრი და მეტად კაფიო კამპანია ახალგაზრდებთან მიმართებაში. და მეტად ნაცელი უნდა წარმოიჩინა ეს ლიბერალური ღირებულებები, რასაც ზოგადად ეს პარტია რის გამოც შეიქმნა და რის გამოც
ახლე ბურად დანერგვაზე ეს ნაწილი მოიცავს კიდეც აი ამ მიმართულებს, რაზეც თქვენ საუბრობთ. მე ამ მომენტში ვერ გაქცევთ პასუხს, თუ რა კონკრეტული შემოთავაზება აქვს ახალგაზრდულ ორგანიზაციას, რესპუბლიკური პარტიას, რესპუბლიკური პარტიას განათლებას ემასტებში ახალგაზრდების კუთხით, მაგრამ რესპუბლიკური პარტია როდესაც იწყებს მუშაობას და ჩვენ ამაზე განცხადება გავაკეთეთ, რომ გეგმავთ რეორგანიზებას მათ შორის ბევრი მიმართულებით, რესპუბლიკური პარტია აუცილებლად წარმოგიდგენთ თქვენ საკუთარ ხედვას მათ შორის განათლების მიმართულებით. კი ბატონო, და რა გეგმები გაქვთ, თქვა, რეგიონებთან დაკავშირებით, იგივე ახალგაზრდების ჩართულობის კუთხით, სხვადასხვა საკითხებში? როგორც წესი, იქ სულ სხვა რეალობა გვაქვს ხოლმე, მოწყვეტილი არიან ყველაფერს, თუნდაც ხელმისაწვდომობას განათლების მიმართულებით და სხვა საკითხებთან დაკავშირებითაც. ერთ-ერთი საკითხი და მინდა მიხა გააგრძელებს, ალბათ იყო, ასე დავინახეთ ამ ბოლო მსჯელობის დროს და ამაზე გავაგრძელოთ უნდა ფიქრი და დაგეგმვა ამის გამოსასწორებლად. ეს არის პარტია ძალიან ჩაიკეტა ამ ბოლო პერიოდში და ეს არ იყო ღია გამჭვირვალე ორგანიზაცია. ჩვენ ვართ ძალიან, ჩვენთან გაძლიერებული ძლიერია შიდა დემოკრატია, ჩვენ ვირჩევთ ყველა ადგილობრივ ორგანიზაციას, ჩვენ ცენტრალურებს არ ერევა ადგილზე არჩევნებით და თავისუფლება ამოხრევ და პირიქით ყველას შეუძლია იაქტიუროს და გახდეს პარტიაში, მოიპოვოს პარტიული თანამდებობა და ჩართული იყოს აქტიურად პარტიულ ცხოვრებაში. ამას არ გულისხმობს, შიდა პარტიული დემოკრატია განვითარებულია, მაგრამ ამ 4-წლიანმა ჩვენმა მუშაობამ, სადაც პრიორიტეტი იყო კოალიციურ პარტნიორებთან ურთიერთობა, კოალიციური ურთიერთობები და ნაკლებად იყო გადაწყვეტილების მიღების პროცესში დისკუსიაზე დაფუძნებული, არ გულისხმობთ, ლიდერების დონეზე მხოლოდ, ყველა ორგანიზაციაში ფართო დისკუსიები არ იყო. ამან ცოტათი ჩაკეტა პარტია, ესე დამანახეს მე ეს ახალგაზრდებისგანაც მოვისმინე და ვფიქრობ, რომ ეს იყო პრობლემა და ეხლა გვინდა გახდეს ეს პროცესი გამჭვირვალე. ჩვენ როცა ვლაპარაკობთ მომავალ გეგმებზე, გვინდა რომ ეს ჩართული იყოს ყველა, ვისაც აინტერესებს რესპუბლიკურ პარტიასთან ერთად მუშაობა. შეიძლება ადამიანი იყოს წევრი, მაგრამ მას ის ხედავდეს რესპუბლიკურ პარტიას, როგორც მომავლის პარტიას, როგორც ამას ჩვენ ხშირად ვამბობთ და აქედან ხედავდეს პროგრესზე ორიენტირებულ იდეების შესაძლებლობას. თუმეტეს ახლა ძალიან ჭირდებათ ალბათ ახალი სახეები და ახალი იდეები. თუ გავხსნით ამ პროცესს და ახალგაზრდებს მოვიწევთ. მე ვიცი ბევრი ახალგაზრდა აქტიური პოლიტიკურად დაინტერესებული პოლიტიკით, რომელიც ვერ ხედავს საკუთარ ადგილს ბევრ პარტიაში, სხვადასხვა პარტიაში და ვფიქრობ, რომ აი ლიბერალურად განწყობილ ახალგაზრდებს ჩვენ ასე შევძლებთ, რომ გავუხსნათ არამხოლოდ პოლიტიკაში, არამედ მათი იდეების და თვითრეალიზებისთვის კარი და მინდა, რომ ეს ამ პროცესში განსაკუთრებით ახალგაზრდები, მე მიხარი არ მიხვდეს იმისა, რომ ბევრი ლიდერი დავკარგეთ ეროვნულ კომიტეტში, რომელიც არის ყრილობის მიერ არჩეული მთავარი ორგანო, მათი უფლებამონაცვლები შემოვიდნენ, ეროვნული კომიტეტი უფლებამოსილია, ჩვენ დავიწყეთ მუშაობა და შემოვიდნენ წევრები ახალგაზრდული ორგანიზაციიდან, რომლებიც იყვნენ თავიანთ რეიტინგით მომდევნოები იმ წევრების შემდეგ, რომლებიც იყვნენ მანამდე წევრები და ეს არის ძალიან კარგი, ეს დაეტყო ეროვნულ კომიტეტს. როცა შევიკრიბეთ დისკუსიაზე, პოზიციებზე, კამათზე, ღიაობაზე, ყველაფერზე დაიწყო და ძალიან იმედის მომცემია ეს და მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. მიუხედავად ამ სირთულეებისა, ჩვენ შევძლებთ, რომ ფეხზე, პირველი ეტაპია ფეხზე დადგეს პარტია, იმიტომ რომ ძალიან რთულ პერიოდში ვართ და მერე უკვე გაძლიერდეს პარტია მათთან ერთად და მე ამ ენთუზიაზმს ვხედავ ახალგაზრდებში, ამ ენთუზიაზმს ვხედავ ლიდერებში. ჩვენ ხშირად ამბობენ, ვინ წავიდა, მაგრამ არ ვლაპარაკობთ, რომ ლიდერები და ვართ პარტიაში და ვაგრძელებთ. ათო ბერძენიშვილი, დათო ზურაბიშვილი, რევან ბერძენიშვილი, თამარ ყორძაია, თამარ ღიდაშელი, ახალგაზრდები ვაგრძელებთ ამ მუშაობას. ადგილებზე ლიდერები ყავს ძალიან სერიოზული პოლიტიკოსები, პროფესიონალები თავის დარგში, ზუგდიდში, სამტრედიაში, რუსთავში, ბევრგან, მოკლედ რო არ ჩამოვთვალო ხა ყველა და არ გამომრჩეთ ერჯოლაში, ვინმე რომლებიც აგრძელებენ ჩვენთან და პარტიის მომავალზე საუბარს. ეხა ჩვენ მოვაკაცეთ, როდესაც თავიდან უნდა ავაშენოთ ყველაფერი. გაუძლეს, ჩვენ ერთად ვიყავით ეროვნულ კომიტეტზე, აი ინგა მაღრაძე მცხარაგაულის საგრაბოს თავმჯდომარის მოადგილე, საგრაბოს თავმჯდომარემ ყოფილმა, მან გაუძლო, ის იყო ეროვნულ კომიტეტზე, მან თქვა, რომ ის აგრძელებს პარტიასთან მუშაობას და მეორე დღესვე დაიწყო პროცედურები მისი გადაყენების და საკმარისი ხმებით შეგროვდა. ეს პროცესი იყო სამი თვის წინ არჩევნებამდე, მათ ეს ვერ შეძლეს, მე ვესწრებოდი იმ სხდომას და დავარწმუნეთ ჩვენ მაშინ ჩვენი არგუმენტებით, მე და თამარ ხიდაშელმა ნოდარება ნოიცეც იყო იმ შეხვედრაზე, რომ ისინი იქცეოდნენ არასწორად და ეს იყო პოლიტიკური ნიშნით გადაწყვეტილება, მაგრამ დღეს უკვე მათ არავითარ პრობლემა არ აქვს და დღეს უკვე ლაპარაკობენ, რომ აი თქვენ ხარდაჭერა გაქვთ 1.55% და რატომ დაკოდეს სამჯერ და ვერ იაზრებენ ისინი, რომ საპარლამენტო არჩევნები არის ერთი, თვითმმართველობის არჩევნები არის სხვა და შესაძლებელია სრულიად ბუნებრივი და ნორმალურია ევროპულ ქვეყნებში და ჩვენ ამისკენ მივისწრაფვით
ვიცით, რომ ცენტრალურ ხელისუფლებას სხვა პარტია წარმოადგენს, თვითმმართველობას სხვა, რეგიონულ სხვა და ეს არის ჩვეულებრივი პროცესი. ალბათ კიდე უფრო მეტი დრო გჭირდება ამ გზაზე რომ დავდგეთ და გავითავისოთ, რომ ეს ჩვეულებრივი პროცესია. კიდევ მოგცემთ შესაძლებლობას, რომ თქვა თუნდაც მიმართოთ ამ მსჩელსაც, თუმცა იქამდე მინდა დავუბრუნდა ისევ რეგიონებს, თუ გააქვთ კონკრეტული ხედვა და პასუხი, თქვა როგორია თქვენი სტრატეგია, როგორ უნდა გააქტიუროთ ახალგაზრდები რეგიონში. აი თუნდაც თქვენი სლოგანი და გამოდინე რაც ქონდა 2016 წლის 8 ოქტომბრის არჩევნებისთვის იყო გავთავისუფლდეთ. როგორ ფიქრობთ, აი რამდენად კარგად გაიგო რეგიონში მცხოვრებმა ახალგაზრდამ, რას ნიშნავდა ეს სლოგანი, რაი რისკენ მოუწოდებდით? Ну, стереотипების მსხრევა და ასე შემდეგ დაბიჯიცი. აი, რამდენად მიესადაგებოდა ეს მათ ყოველდღიურ საჭიროებებს და რამდენად დაინახეს საკუთარი თავი? Да. Უნდა აღვნიშნოთ, პირველში ქავთან ხათმას ხელს გავაგრძელ, როცა საუბარი იყო რეგიონებთან მიმართებაში, რას ვაპირებდა რეგიონის ახალგაზრდებთან მიმართებაში, რესპუბლიკური პარტია გამოირჩევა შიდა პროცესებში დემოკრატიული ინსტიტუტების ასე ვთქვათ დანერგვით, მათ შორის ახალგაზრდულ ორგანიზაციაში, რესპუბლიკური პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაციის როგორც აღმასრულებელი საბჭო, ისე თავმჯდომარე არის თავიდან ბოლომდე არჩევადი რესპუბლიკური პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაციის მიერ და არ ხდება მისი დანიშნვა განსხვავებით სხვა პოლიტიკურ პარტიებსა საქართველოში. რაც შეეხება რეგიონებში ახალგაზრდებს, მუდამ რესპუბლიკური პარტიას ასე ვთქვათ რეგიონში ცხოვრება ახალგაზრდებთან მიმართებაში გარკვეულწილად დიახ ჰქონდა კომუნიკაციის პრობლემა იმ კუთხით, რომ რეგიონში ყოფი ახალგაზრდები ვერ ახერხებდნენ იმ დოზით ყოფილიყვნენ ჩართული პარტიის ცხოვრებაში ზოგადად, ანუ პოლიტიკის კეთებაში და უბრალოდ გადაწყვეტილებების მიღების პროცესში ჩართულობის კუთხით, რომ ეს რეალურად სამწუხარო პრობლემა არსებობდა. დღეს ახალგაზრდებს გვაქვს კაფიო ხედვა, როდესაც ჩვენ საუბრობთ რესპუბლიკური პარტიისში და ორგანიზაციულ რეფორმირებაზე, რომ ჩვენი რაიონული ორგანიზაციის ახალგაზრდებისთვის გავხადოთ მეტად უფრო წვდომადი რესპუბლიკური პარტიის შიდა ორგანიზაციული კუთხით პოლიტიკის კეთების პროცესში ჩართულობა, რათა მათ უფრო მეტი შესაძლებლობა მიეცათ დაინახონ საკუთარი თავი თავიდან ბოლომდე რესპუბლიკურ პარტიაში. რაც შეეხება რესპუბლიკური პარტიის სლოგანს გავთავისუფლდეთ, ჩვენი ღმერთმენი და ჩვენი დაკვირვებით ეს სლოგანი როგორც ქალაქებში, თბილისში, სხვა დიდ ქალაქებში და რეგიონებში საკმაოდ სწორად იქნა გაგებული, გამოხმაურებებიც კი საკმაოდ პოზიტიური ჰქონდა და ამ სლოგანის მთავარი ასე ვთქვათ საფუძველი წარმატებისა იყო ის, რომ თითოეული ადამიანი საკუთარი ხედვით სწორადგებულობდა რას ნიშნავდა გავთავისუფლება, იმიტომ რომ ყოველ კონკრეტულ რეგიონს ახალგაზრდებს აქვს კონკრეტული პრობლემა. გვესმის, რომ რაღაც კუთხით ეს მეტწილად სოციალური საკითხები დასაქმება არის, მაგრამ ამასთან ერთად არსებობდა იქ რიგი პრობლემები, როდესაც ახალგაზრდებს არ აქვთ საქართველოს ელემენტარულად ისეთი შესაძლებლობა გამოხატვის თავისუფლების, როგორცაც ისინი ისურვებდნენ. და ეს პრობლემა არის ის რეგიონებშიც მათ შორის. შესაბამისად, ჩვენ ახალგაზრდების გამოხმაურებას რომ აკვირდებოდეთ, ჩვენ სლოგანს, ჩვენ პროგრამას გავთავისუფლდეთ, ჰქონდა საკმაოდ პოზიტიური გამოხმაურება, თუმცა კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, რომ სასურველი იქნებოდა რესპუბლიკური პარტია ყოფილიყო მეტად მკვეთრი და მკაფიო იმ პოზიციებში, რაც მას გააჩნდა ახალგაზრდებთან მიმართებაში. კი ბატონო, და ქალბატონო, ხათუნა, საუბრის ბოლოს ჯერ ცოტა შორია თვითმმართველობის არჩევნებამდე, თუმცა დავამთავრეთ ერთი არჩევნები, უკვე პრაქტიკულად წინასაარჩევნო კამპანია დაიწყება ძალიან მალე. კი ბატონო, რას აპირებთ და იქნებით უფრო თუ არა უფრო ახლოს ხალხთან, ესე ვთქვა და ალბათ ამ ხშირად მაგასი კი პრობლემას დაითვალისწინებთ. დებემბრელს ახლოს არ ხართ ხალხთან. ერთ ვიტყვი რომ ამ ბოლო წრების მანძილზე კი დავშორდით ჩვენ სამომრჩეველს და პასუხიც მივიღეთ, ჩვენ პასუხი გაგვცა ჩვენ მომრჩეველმა რამდენად ახლოს გრძნობდნენ ჩვენთან თავს. რაც შეეხება თვითმმართველობის არჩევნებს, როცა ვლაპარაკობთ რეფორმებზე, მომავალ ხედვებზე, ბუნებრივია ეს არ არის დაკავშირებული მხოლოდ თვითმმართველობის არჩევნებსა, ჩვენ გრძელვადიან პერსპექტივაზე გეგმავთ და ეს იქნება ხანგრძლივი პროცესი, ვფიქრობ ამ რეფორმირების, ახალი თემების შემოტანის პარტიისთვის, აი თემები, რომელზეც ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ და ასოცირებული პირდაპირ პარტიასთან, ჩვენ გვჭირდება ამ თემებს დავამატოთ უფრო მეტი თემები, აი მიხამ ახსენა უმცირესობების თემები იქნება, სოციალური საკითხები, შრომითი ურთიერთობები და შრომასთან დაკავშირებული პრობლემები, ყველა ეს საკითხი ახალგაზრდებს აწუხებს და ბუნებრივია მთელს მოსახლეობას აწუხებს და გვინდა რომ ამ თემებთანაც უფრო ასოცირებული გახდეს პარტია და მკაფიოც ვიყოთ და უფრო აქტიურიც ამ თემებთან დაკავშირებით. ბუნებრივია ამ თელს რეფორმებში პირველი რაც გვაქვს ის მიზნად, ეს არის თვითმმართველობის არჩევნები და თვითმმართველობის არჩევნებში ჩვენ და შევძლოთ რომ უფრო ახლოს მივიდეთ ხალხთან. ამისთვის გარდა ამ რეფორმებისა გვაქვს კარგი შესაძლებლობა და ამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ თელ საქართველოში გვყავს საკრებულოს წევრები, თბილისის საკრებულოში ჩვენ გვაქვს ფრაქცია, მე
David Zurabishvili, Tristan Gidjaradze, ვართ ფრაქციის წევრები, Miha ფრაქციის თანამშრომელია და ის მუშაობს ყველა საკითხზე, რასაც ჩვენ მერე უკვე საგრძნობლად თანამდებზე ვახმოვანებთ. Miha ჩართულია პირდაპირ ამ პროცესში. Ჩვენ ვაპირებთ რომ თვითმართველობის თემები ახალი ინიციატივით, არ ამხოლოდ კრიტიკით, დავანახოთ ჩვენ სამამრჩეველს, ჩვენ საზოგადოებას, რომ არის საკითხები, რაც არის მთლიანად ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, არის საკითხები კონკრეტულად თითოეულ ადამიანამდე, რომელიც დადის. ეს იქნება შენებლობებთან დაკავშირებული პრობლემები, ეს იქნება ქალაქის კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებული თემატიკა, რომელიც მათ აწუხებთ და ყველაზე მთავარი მათი ჩართულობა თვითმართველობაში. მე Miha მოამზადა ის ცვლილებები ჩვენთან ერთად, რითაც ვითხოვდით, რომ რეგლამენტში შეგვეტანა ცვლილება, თუ რამე შეიძლება უნდა დამიკონკრეტო, რომ ადამიანები მოქალაქეები ყოფილიყვნენ ჩართული საკრებულოს მუშაობაში. ჩვენ არ გვაქვს არანაირი მექანიზმი, რომ საკრებულოს სხდომის დროს მოქალაქე, რომელსაც აქვს კონკრეტული პრობლემა, დადგეს და გაგვიზიაროს და მიმიჯნოს მასთან ერთად. ჩვენ გვაქვს ესე იგი აივანი საკრებულოს სხდომაზე, სადაც ესე იგი შეუძლიათ ნებისმიერ ადამიანს, მაგრამ იქინ ახმის ამავე საშუალება მას არ აქვს და ბევრი ფაქტი გვაქვს, როცა გააძევეს კიდევაც აქტივისტები. ანუ ამ ინტერაქტიულ ჩართულობას პროცესში ვერ მივაღწიეთ ჩვენ, ვაპირებთ რომ ამ კუთხით ძალიან უფრო მეტი ვიაქტიუროთ. ცალსახად თვითმართველობის არჩევნებზე ერთ-ერთი კომპონენტი უნდა იყოს მოსახლეობისთვის მეტი ინფორმირების მიწოდება, თუ რა მექანიზმები აქვთ მათ დღეს არსებულ თვითმართველობის კოდექსით და საკრებულოს რეგლამენტით, რომ უშუალოდ იყვნენ ჩართულები ადგილობრივ თვითმართველობაში. სამწუხაროდ ჩანს, რომ მოქალაქეებს არ აქვთ ინფორმაცია და თუ აქვთ ინფორმაცია, არ აქვთ გაგება მისი, თუ როგორ შეიძლება ეს ინსტრუმენტები იქნას სწორად გამოყენებული. ფრაქცია რესპუბლიკელებმა თავის დროს დიახ მოამზადეთ კიდეც პროექტი თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოში, როგორ იქნებოდა უკეთესი, რომ მოქალაქეებს, რომელთაც ასთათუის კომუნიკაცია აქვთ თბილისის საკრებულოსთან, მათ შეუძლიათ კომისიების მეშვეობით იურთიერთობონ. თუმცა დაინტერესება პრაქტიკას ხაწავს, მოქალაქეების დაინტერესება არის დიახ უშუალოდ საკრებულოს სხდომებზე მონაწილეობით, იმიტომ რომ სხდომაზე ხდება ზოგადად გადაწყვეტილების მიღება. სამწუხაროდ ეს ინიციატივა სხდომაზე ჯერაც კი არ გასულა და რესპუბლიკური პარტია თვითმართველობის არჩევნებზე გააგრძელებს ამ მიმართულების მუშაობას, რომ თბილისის და ადგილობრივი თვითმართველობის მოქალაქეებს ზოგადად კონტაქტ მეტი შესაძლებლობა ჩაერთონ. თქვენი უკვე ყოფილი თანაგუნდელები მზად არიან და გახსნილები არიან იმისთვის, რომ ითანამშრომლონ სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებთან. თქვენ ხომ არ გეგმავთ, რომ თქვათ, რომელიმე პოლიტიკურ გუნდთან ერთად წარსდგეთ უკვე თვითმართველობის არჩევნებს, თუ დამოუკიდებლად? კი, ბევრი განცხადება მოგვისმინ, რომ პარტიები მზად არიან გაერთიანებისკენ, ერთად მუშაობისკენ. მე ვფიქრობ, ახლა არის სწორედ ის ეტაპი, როდესაც თითოეულმა პარტიამ საკუთარი პარტიის გაძლიერებაზე, ამომრჩევლის მობილიზებაზე, ამომრჩევლის ფორმირებაზე, მოზიდვაზე უნდა იმუშაოს. ახლა სწორედ მე ამის აუცილებლობას ვხედავ. ამ პარტიებმა დავინახეთ, რომ ამომრჩეველი არ გვპასუხობს და აუცილებელია მათთან მისვლა და პარტიების გაძლიერება, და შემდეგ შეიძლება ლაპარაკი ვიდმესთან თანამშრომლობაზე ან არჩევნებისთვის ერთად მომზადებაზე, მაგრამ ბუნებრივია ეს იქნება დისკუსიის მსჯელობის საგანი პარტიაში. ამ გადაწყვეტილებას არასდროს არ იღებდნენ რესპუბლიკური პარტიაში ერთპიროვნულად, არც მე ვაპირებ ბუნებრივია და ვაპირებ გავხსნა დისკუსია ამ თემაზე, როდესაც ამის დრო დადგება, ჯერ ძალიან ადრე ამ თემებზე სასაუბროთ. ჩვენ გვჭირდება თითოეულ პარტიას და ჩვენ ახლა ჩვენს პარტიას ვსაუბრობთ, პარტიის გაძლიერება და ამომრჩევლის მოზიდვა. ამოცისთვის სხვა საჭიროებები დგას რესპუბლიკური პარტიის წინაშე, თუმცა არ გამორიცხავთ არც თანამშრომლობას სხვა პარტიებთან. ბუნებრივი არ გამორიცხავ, პოლიტიკაში არ შეიძლება ამას გამორიცხავ, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ პროცესში იდეოლოგიური და ღირებულების თანხვედრას. სხვა შემთხვევაში მე ეს არ წარმოვიდგენ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ და ჩვენ კიდევ გვექნება შესაძლებლობა რომ ვისაუბროთ რესპუბლიკური პარტიის გეგმებზე. ქალბატონი ხათუნა სამნიძე, რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე და ბატონი მიხეილ ჩემი, ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენელი და ეროვნული კომიტეტის წევრი იყვნენ ჩვენთან სტუდიაში. დღეს მე ამით გემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.